სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ღმერთმა მრავალს დაგასწროთ თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. დღეს კვლავ სახარებისეულ საკითხავს დაუბრუნდეთ. სამოციქულო საკითხავი განა უმნიშვნელო იყო. ყოველთვის მნიშვნელოვანია ერთიც და მეორეც, მაგრამ ორივე თემის ერთად განხილვა ხშირად ძნელია დროის გამო, იმიტომ რომ წირვის ახურებას თავისი დრო სჭირდება, თავისი ენერგიები, თავისი ყურადღება და ამის შემდგომ კიდე ქადაგებას ჩვენ აქ საათები დაუთმოთ, იცით რა, შედეგი არ ექნება, იმიტომ რომ შემეცნება ძნელია, ამის აღქმა ყველაფრისა ერთად დატევნა ძნელია და ღვთისწყალობით ჯერჯერობით გვაქვს დრო ტაძარში შეკრებისა და ნელ-ნელა იმედია ყველაფერს ვიტყვით. დღევანდელ დღეს იქნა წაკითხული ასეთი იგავი, რომელიც მართალი გითხრათ დილით ვნახე რა იკითხებოდა, იქამდე ვერ მოვიცალე ამისთვის და რომ ვნახე რომელი იგავი იკითხებოდა, გადავწყვიტე რომ სამოციქულო საკითხავიდან და ამ იგავიდან აი ეს იგავის შესახებ შემეხსენებინა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ძალიან აი ჩვენი დღევანდელი არსებობა შეიძლება ითქვას უნდა განისაზღვრებოდეს, რაღაცა გარკვეულწილად, რაღაცა მიმართულებას გვაძლევდეს, უნდა ამ იგავის ახსნა განმარტება. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროს ისე ესმის სახარება და ისე ესმის ქრისტიანობა, როგორც მას სურს. მათ შორის შეიძლება ნახოთ იცით როგორი მორწმუნე. ისეთი გრძელი სკვნილი ეჭიროს ხელში და ისეთი გრძელი წვერი კონდეს. ან ქალბატონი ისეთი თავსაფრით, რომ მხოლოდ თვალები უჩანდეს, მაგრამ ისე ესმის სარწმუნოება, როგორც თვითონ აწყობს. და ეს არის თანამედროვე სამყაროს ძალიან დიდი უბედურება, მინდა გითხრათ. ამიტომაც ამ იგავს ახლა შევეცდებით თქვენთან ერთად კვლავ გავიხსენო, რომელიც წავიკითხეთ და ვთქვათ ორიოდე სიტყვით, რომ როგორ წერია, როგორ ესმოდათ ეს წმინდა მამებს და როგორ ესმით ეს თანამედროვე სამყაროში საზოგადოებას. ეკლესიურ წრეებსაც კი მათ შორის. მოკლედ ასეთია იგავის შინაარსი. იყო ერთი მდიდარი კაცი, რომელიც იმოცებოდა ძოწეულითა და ბისონით. ეხლა თქვენთვის ეს შეიძლება არაფრის მომცემი არ იყოს ეს სიტყვები, იმიტომ რომ ძოწეული და ბისონი შეიძლება აგერ იყიდოთ უამრავი ისეთი რომ რა ვიცი რაღაცა ტომრებით მიიტანოთ სახლში და არაფერ დიდ ღირებულებას არ წარმოადგენდეს. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ძოწეულით შემოსვა მაშინ შეეძლოთ მხოლოდ სამეფო ოჯახის წევრებს. ძოწეული ნიშნავდა იმას, რომ წითელი ფერის მიღება შესაძლებელი იყო მხოლოდ ერთადერთი საშუალებით ზღვაში სპეციალური მყვინთავები ყავდათ, მაშინ იმ პერიოდზე გელაპარაკებით, მაშინ ხო არ იყო ესეთი საშუალებები, რომლებიც მოიპოვებდნენ ზღვის ნიჟარებს, რომლის სისხლის წვეთისგანაც კეთდებოდა ეს საღებავი და ამითი შეღებილი ნებისმიერი შესამოსელი ითვლებოდა ძალიან ძვირად. იმიტომ რომ ყველას ჰქონდა ეხლა ამის საშუალება, რომ მყვინთავები დაექირავებინა და ეხლა ერთი წვეთის სისხლი გამოდის ერთი ნიჟარიდან. რამდენი უნდა მოეპოვებინათ ეს, რომ აი თქვათ შესამოსელი შეეღებათ მისგან. ნუ რომ წარმოიდგინოთ დაახლოებით რა თანხებზე არის საუბარი, ამით მიხვდებით. ბისონი პირდაპირ სამეფო შესამოსელია. ბისონი მხოლოდ მეფეებს ეცვათ და მეფე თუ ვინმეს დართავდა უფლებას, რომ შენ ჩაიცვი ბისონი მხოლოდ, ანუ ამ ადამიანს აქვს ძალიან დიდი ფული, იმიტომ რომ უფლებას აძლევს თავის თავს რომ შეიმოსოს ძოწეულით და ამავდროულად აქვს პრივილეგია ეთყობა რაღაცა სამეფო ოჯახისგანაც რომ ამავდროულად ჩაიცვას ბისონიც. მოკლედ ჭამდა და სვამდა და იხარებდა ეს კაცი. და მის ჭიშკართან, სადაც ის ცხოვრობდა, ერთი ლაზარე იყო, რომელიც ამ კაცის სუფრის ნამცეცებისგან იკვებებოდა და ძაღლები მოდიოდნენ და ლოშნიდნენ მის სხეულსო. რას ნიშნავს იმის წყლულებსო, რომელიც წყლულებიც მას ჰქონდა ამ გარეთ გდებისგან და სიცხისგან. ესეც უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ცოტა შეიძლება სხვანაირად გვესმოდეს ეს ყველაფერი. მაშინ იყო ასეთი რამ, მაშინ მაცივრები არ ჰქონდათ, საჭმელს ვერ ინახავდნენ. საჭმელი, რომელიც გაკეთდებოდა დღეს, თუ არ შეიჭმებოდა, ის აუცილებლად უნდა გადაგეყარათ, იმიტომ რომ ახლა
კიდე რაღაც შესაძლებლობა შეიძლება გქონდეს ჩვენ ზამთარში თუნდაც გარეთ გადგა რამე, მაგრამ ეს არის უდაბნო, მოგეხსენებათ პალესტინაში ესეთი ყინვები ნაკლებად არის, შესაბამისად ეს საჭმელი რომ არ გაფუჭებულიყო, აუცილებლად უნდა გადაგეყარა გარეთ. გარეთ გადაყრილი საჭმელი ნიშნავდა იმას, რომ მას შეჭამდნენ ან ცხოველები, ან კიდევ ისეთი ადამიანები, როგორიც ლაზარე იყო. და ლაზარე ამ ძაღლებთან ერთად იყო და მეგობრობდა ამ ძაღლებთან, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ამ საჭმელ ძმურად იყოფდნენ და ამ ლაზარეს წყლულებს ისინი ლოშნიდნენ, მოკლედ ეს ველურ ძაღლებზეა საუბარი, ძალიან ბევრი ძაღლი ყავდათ. ამის გამო, რომ ეს ძაღლები მრავლდებოდნენ, მაშინ არ იყო ესეთი მომსა დღესაც თბილისში რა ხდება ხო იცით ამ კუთხით და რაღაცნაირად თითქოს ცდილობენ ამის მოვლას და ვერ ერევიან და ეხლა წარმოიდგინეთ იმ აბსოლუტურად ველურ გარემოში რა მდგომარეობა იქნებოდა და ეს ძაღლები და ლაზარე მოკლედ აი ამ ერთი საკვებით იკვებებიან, რასაც გადმოყრიან ქუჩაში. ძაღლებისთვის ეს არის ლაზარესთვისაც და ეს არის იმ ძაღლებისთვისაც. წერია ამის შემდგომ ასეთი რამ, რომ მოკვდა ლაზარეო და ანგელოზებმაო ის წაიყვანეს აბრაამის წიაღშიო. ამის შემდგომ წერია კიდევ ერთი წინადადება, რომ მოკვდა მდიდარი და დაეფლა. მეტი არაფერი არ წერია მის შესახებ. სახელი არ ვიცით, მოკვდა და დაეფლა ეს ვიცით. აახილა თავისი თვალები და ჯოჯოხეთის ძალიან დიდ სატანჯველშია და ხედავს ლაზარე, რომელიც აბრაამის წიაღშია. და ეუბნება აბრაამს, რომ მამაო აბრაამ, ძალიან გთხოვო, გამოუშვა ლაზარეო და თითი დააწოსო წყალშიო და ენაზე დამადოს, რომ იქნებ ჩემი სატანჯველი ოდნავ მაინც შეამსუბუქოს. და ეუბნება მას აბრაამი, რომ ჩვენ შორის ისეთი დიდი უფსკრულია, დანახეთქი, როგორც ძველ ქართულად ეს სახარებაში წერია, იმდენად დიდი უფსკრულია, ამისი გადმოლახვა შეუძლებელია. მაშინო მეორე თხოვნას წამოაყენებს დიდარი კაცი, რომ იქნებ გაუშვაო იქ, სადაც ჩემი ძმები არიანო, 5 ძმა მყავსო, რომ გააფრთხილოსო ისინიო. უთხრასო, რომ აი ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდე, რა მდგომარეობაშიც მე ვიმყოფებიო. და აბრაამი ეუბნება, ხომ ყავთ მოსე და წინასწარმეტყველები, იმას მოусმინონ. არა, იმას არ მოусმენენო, თუ ვინმე მკვდრეთით აღდგებაო, იმას მოусმენენო. აბრაამი ეუბნება საოცარ რამეს. თუ მოსესი და წინასწარმეტყველების არ ჯერათ, მაშინ მკვდრეთითაც რომ აღდგეს ვინმე, არც მისას არ დაიჯერებენ. ეს სიტყვები ჭეშმარიტი სიტყვებია, ნამდვილად ასეა. ჩვენ ცხოვრებაშიც ნამდვილად ასეა, ქრისტე კი აღდგა მკვდრეთით, მაგრამ ამისი ყველას კი არ ჯერა. არც მისი ნათქვამისას ჯერა და არც მისი ნამოქმედარისას ჯერა. შესაბამისად, სწორსაბობს აბრაამი, რომ სასწაულით კი არ ხდება ის, რომ დაინახავენ სასწაულს ვინმე მკვდრეთით აღდგა, თქვა და არა, აუცილებლად რაღაცა მიზეზს გამოძებნიან და არაფრით არ შეცვლიან ისინი ცხოვრების წესს, თუ კი მათ არ ჯერათ მოსესი და წინასწარმეტყველთა, მაშინ არც მკვდრეთით აღდგომილისას არ დაიჯერებენ. თუ კი არ ჯერათ სახარებისა, რომელიც სახარებით ჩვენი ცხოვრების წესი უნდა იყოს, მაშინ მკვდრეთით რომ აღდგეს ვინმე, არც ამისას არ დაიჯერებენ, ჩემო ძვირფასებო. და რას ნიშნავს, რომ არ გჯერა სახარებისა? აი თქვენ დააკვირდით. სახარებაში თუ რაიმე მანკიერი მხარია, ეს დამალული არ არის, პირიქით გაცხადებულია და ამბობს, რომ თქვათ ეს ამას ამიტომ ჭირს. რაღაცა თქვათ სოდვის გამო, რაღაცა ამის გამო. ნუღარს წოდავ პირდაპირ ეუბნება მაცხოვარი, აი განიკურნე და ნუღარს წოდავ, ეს იმას ნიშნავს, რომ წოდვების გამო ქონდა ის რაც ჭირდა. აი ახლა მე ვსვამ ასეთ შეკითხვას. ამ დიდარმა ადამიანმა, რომელზეც არ წერია, რომ უკანონოდ აქვს მოპოვებული მას ან სიმდიდრე, ან თანამდებობა, რომელი თანამდებობითაც ის ბისონს ატარებდა. გითხულობ, რა დააშავა? მას ხო ეს სიმდიდრე არ მოუპარავს. არც არაფერი არ გაუკეთებია, თქვათ ისეთი, რომ აი ვინმე მოკლა, ბოროტება ჩაიდინა, ამას სახარება ჩვენ არ დაგვიმალავდა. საუბარი იცით რაზე არის? იქ ერთი წინადადება მე შეგნებულად გამოვტოვე, რასაც აბრაამი ეუბნება აი ამ დიდარ კაცს. შენ ყველა სიკეთე მიიღეო და ლაზარემ ყველა ბოროტება მიიღო. აი ეს სიტყვები ძალიან დამაფიქრებელი სიტყვებია დანო და ძმანო. რას ნიშნავს ყველა სიკეთე მიიღო? რომ ფული ქონდა, შეიძლება მემკვიდრეობით მამამ დაუტოვა კაცო. და რა იქნა ახლა, არა, ამიტომ საჭმელი აღარ ეჭამა რა მამამ რომ დამიტოვა ფულიო. არა, სხვა რამეზე არის ლაპარაკი. რომ ყველა სიკეთე მიიღე ნიშნავს იმას, რომ
ამ ადამიანის ცხოვრების წესი არის ასეთი. მე რომ შენ გეხმარები და ფულს გაძლევ, შენ ჩემი მადლიერი უნდა იყო სულ. მე რომ შენთან მეგობრობ, შენ უნდა იყო ჩემით მეგობარი. მე რომ შენ გეპატიჟები, შენც უნდა აფასებდე ამას და მეც უნდა მეპატიჟებოდი. მე რომ შენ საქმეს გიკეთებ, კეთილი უნდა ინებოდა, შენც უნდა გამიკეთო რაღაცა საქმე და შემისრულო ეს საქმე. მაშინ ლაზარემ რა ბოროტი მიიღო? რომელ ბოროტებაზეა საუბარი? არ ვიცი, იქნებ რაიმე შეეშალა კაცთა წინაშე, იქნებ ვიუღალატა ვინმეს. იქნება და გააყიდა ვინმე თავისი საქციელი, თან სიტყვით, თან საქმით, რა ვიცი. მაგრამ ფაქტი ერთია, ეს კაცი მოთმინებით წევს და ელოდება თავის გარდაცვალებას და ელოდება აქედან გადმოგდებულ სუფრის ნარჩენს, რომ ამით ირჩინოს თავი და არ განეკითხავს და არ გმობს ამისთვის არავის. სამაგიეროს არავისგან არაფერს არ ელოდება, თავისი ბოროტის რაც შეემთხვა შეიძლება ან შეამთხვია სხვას, აქედან გამომდინარე ეს ადამიანი ცხოვრობს ისე, რომ აღარ ელოდება ამ ქვეყნად არანაირ სიკეთეს და ამის გამო მოხდა მისი დაფასება. და ამ ადამიანმა აქვე მიიღო ყველაფერი რაც უნდოდა. მისი სიმდიდრე მან სწორედ ამისთვის გამოიყენა, რომ უკან დაებრუნებინა ყველაფერი, რასაც გასცემდა. მეგობრობაში მეგობრობას, ყურადღებაში ყურადღებას, მოკითხვაში მოკითხვას და ზრდილობაში ზრდილობას და ასე შემდგომ. ამიტომაც ეს სიტყვები ძალიან დამაფიქრებელია, რომელიც ასე ჟღერს, რომ აი შენ ყველა შენი სიკეთისაგან მიიღე და ლაზარემ თავისი ბოროტისაგან მიიღო. ამიტომაც ის არის ა ブラ ამის წიაღში და შენ მან დიტანჯები, ასე ეუბნება ა ブラ ამი ამ დიდარს. დიდარს, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია ერთი შეხედვით. აქ თუ წავიკითხავთ, ვნახავთ, რომ სიმდიდრე უკანონოდ მოპოვებული არ აქვს. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, ვინც სიმდიდრე უკანონოდ მოიპოვა, იმისი მდგომარეობა როგორია? უკანონოდ მოპოვებული, კანონიერად მოპოვებული სიმდიდრის შესახებ ვილაპარაკეთ. ახლა უკანონოდ მოპოვებული სიმდიდრე თუ წარმოგიდგენიათ როგორია? ამიტომაც ვთქვი მე დღეს ის რაც ვთქვი. სახარება ადამიანებს ისე კი არ უნდა ესმოდეთ, როგორც თვითონ აწყობთ. ან ერთი მუხლი ესმოდეთ და მეორე მუხლზე თქვათ ყურადღებას არ ამახვილებდნენ. ან ერთ კანონს ასრულებდე და მეორე კანონს არ ვასრულებდე. რას გულისხმობ ამაში, იცით? თუ არ მრუშობ და კაცს კლავ, სჯულის აღმასრულებელი ვარ? რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ სახლი თუ შენდება, მას 4-ვე მხრიდან კედელი სჭირდება. თუ ამ კედელს რომელიმე მხრიდან არ აშენებ, შენ ესე იგი ერთ მცნებას თუ არ იცავ, მაშინ არც ერთს არ იცავ საერთოდ. რას ნიშნავს ეს, იცით? ვიღაცა რომ გამოვა და მიმტკიცებს, რომ ძალიან დიდი ცოდვა არის თურმე კაცის გათხოვება, მეკრთამეობა ცოდვა არ ყოფილა თურმე. იმიტომ რომ მეკრთამეობაშია მთელი ქვეყანა ჩაფლული და სახარებიდან მხოლოდ ის გაწყობს, რომ კაცი არ უნდა გათხოვდეს, ეთყობა ამაში ვერ იპოვე შენ შენი სიამოვნება და ამიტომაც იძახი ამის შესახებ და რაშიც იპოვე, ის არის თუ არა სახარებისეული მცნება არ გაინტერესებს. ის რომ შეგიძლია ქვეყანა გაძარცვო და ვიღაცას მშიერს ეძინოს გარეთ, ის რომ შეგიძლია რომ ასეთი რამ ჩაიდინო ადამიანმა და მაინც ესე იგი რელიგიურ შეტევაზე გადმოხვიდე, რომ მე როგორ ახლა აბა ასეთი ვარ და ისეთი, მე ვამბობ ასეთ რამეს. უნდა ითქვას ეს ეკლესიის მხრიდან, ამ შემთხვევაში მე რომ ვლაპარაკობ ამბიონიდან, თქვენ იცით რომ მე არ მიყვარს ძალიან პოლიტიკური განცხადებები და არც შეიძლება ეს გაკეთდეს ამბიონიდან და არც არის ეს პოლიტიკური. მე ვლაპარაკობ უსამართლობაზე, მე ვლაპარაკობ ადამიანების დამოკიდებულებაზე, რომ ჩვენი მხრიდან თუ კი მორჩილებას გამოვხატავთ როგორც ქრისტიანები, თქვენი მხრიდან რომლებიც ამბობთ რომ ვართ ქრისტიანები, კეთილი ინებეთ და წაიკითხეთ სახარება და ნახეთ რომ ერთი თუა ცოდვა, მეორეც ცოდვა და ერთის დაცვა არ ნიშნავს ყველაფრის დაცვას. ერთის დარღვევა ნიშნავს ყველა მცნების დარღვევას, მაგრამ ერთი მცნების დაცვა არ ნიშნავს ყველა მცნების დაცვას. ამიტომაც ამ უკანონობას როგორ შეიძლება ეშველოს, იცი? ერთხელ მაინც უნდა წამოგცდეს და თქვას, რომ შემეშალა და ვიწყებ ამ საკითხის გამოსწორებას.
და არა პირიქით, რომ არაფერი არ შემშლია, ყოველთვის მართალი ვიყავი და დღესაც მართალი ვარ, ჩემში აჩენ უსამართლობის გრძნობას და განცდას. არ შეიძლება ეს დანო და ძმანო, რომელ ფენასაც არ უნდა მიეკუთვნებოდეს ადამიანი, უკანონოდ სიმდიდრე მოიხვეჭა, ბიზნესში თუ მთავრობაში მნიშვნელობა არ აქვს. დამარღვეველია მცნებისა და ნუ გველაპარაკება მცნებებზე. ნუ გვასწავლის აქეთ ჭკუას. უკანონოდ მოიპოვა რაღაცა თანამდებობა, დამარღვეველია მცნებისა. გადააბიჯა ვიღაცა სხვა ადამიანს, ასე ლაზარესავით გადააბიჯა, იმიტომ რომ შენ რომ არა აქვს მნიშვნელობა ბიუჯეტს მოპარე თუ ბიზნესში რაღაცა უკანონობა იკადრე, ამით ვიღაცა მშიერი დარჩა. და ის მშიერზე იცით რა წერია? ღმერთი პირდაპირ ეუბნება, შემომღაღადებსო და მე მას მოусმენ, იცოდე და დაისჯებიო. ასე ეუბნება ადამიანს, ის მშიერი, რომელიც დაწვება მშიერი და შემომღაღადებსო, მე მას მოვусმენო. რატომ წერია ეს იცით? იმიტომ რომ გაქვს მისაცემი უნდა მისცე, არავის ვალი არ უნდა დაიტოვო, ესეც მცნებებში გვიწერია ჩვენ. მცნებაშია პირდაპირ გაწერილი, რომ არ უნდა დაიტოვო არავის ვალი, იქნება და მშიერმა დაიძინოს და რომ შეღაღადოს ღმერთს, შენ ხომ დაისჯები ამის გამო. ამიტომაც ჩემო ძვირფასებო, სამართლიანობა ის კი არ არის შენ რაც გაწყობს. სამართლიანობა ის არის, რომ როგორც შენ გინდა რომ გექცეოდნენ, ისე უნდა მოექცეს ხვებს. უკანონოდ რას მოიპოვებ ამ ქვეყნად? ფულს, თანამდებობას თუ ურთიერთობებს. ეს ყველაფერი მცნების დარღვევა. ამიტომ კეთილი უნდა ინებო და უნდა მოინანიო ეს, აღარ გაიმეორო და მართალი ზაქესავით თქვა, როგორც მაცხოვარი ამბობს, დღეს იქმნა ცხოვრება სახლისა ამის. როდის იქმნა ცხოვრება სახლისა ამის? გახსოვთ ეს, როდესაც ზაქემ აღიარა, თუ კი ვინმეს რამე მოვპარე, ყველაფერს უკან დავაბრუნებ. თუ კი ვინმეს ვალი მაქვს, ოთხმაგად მიუზღავ. ამას ამბობს ზაქე, რომელიც მთელი ცხოვრება იპარავდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან და თავისი მოქალაქეებისგან. ამის შემდგომ ამბობს მაცხოვარი, დღეს იქმნა ცხოვრება სახლისა ამის. რამე თუ ესეცა შვილი აბრაამის იარს. ამიტომ აბრაამის შვილი თუ გინდა რომ გახდე, ქვებისგანაც შეუძლია ღმერთს რომ აღუდგინოს აბრაამს შთამომავლობა. აბრაამის შვილობა სულიერი მდგომარეობაა და არა რაღაცა სისხლის მიერი, რომ ჩვენ მისი სისხლი გვიჩქებს ზარღვებში. ამ სულიერ მდგომარეობაში როგორ შეიძლება აღდგეს ადამიანი, როდესაც ის იტყვის თავის უკანონო ქმედების შესახებ, ნებისმიერი უკანონო შესახებ, რომ ვწოდე ცად მიმართა წინაშე შენსა, უძღების შვილის მსგავსად, ვის მიმართაც წოდა, სახელმწიფოს წინაშე წოდა, საზოგადოების წინაშე წოდა, თუ კონკრეტულად ერთი ადამიანის წინაშე წოდა, რა მნიშვნელობა აქვს? იტყვის, აღიარებს ამას, უკან დააბრუნებს თავის იმ დავალიანებას, ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ის კვლავ ძველებურად ძმა იქნება, ქრისტიანი იქნება და ეკლესიის წევრი იქნება. მაგრამ როცა გეუბნება, რომ შენ ეხლა უნდა იცხოვრო ასე და მე უნდა ვიცხოვრო ასე, არა ჩემო ბატონო, ასე ვერ ვიქნებით ჩვენ ერთი ეკლესიის წევრები. ერთი ქრისტეს სამწყსო მაშინ ხარ, როდესაც ქრისტეს ეთანხმები არა ერთ მცნებაში, არამედ ყველაფერში რაც თქვა. აბსოლუტურად ყველაფერში რაც თქვა. ღმერთმა მოგმადლოს განცდა თვისთა ცოდვათა. აქ მდგომებს, აქ ეხლა მეც თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, რაღაცა უკანონობა ჩაგვიდენია. ამიტომაც ვდგავართ აქ, რომ ვინანიებთ ამ უკანონობას. არც იმისგან არ ვართ დაზღვეული არავინ, რომ მომავალში რაიმე არ შეგვეშლება. მაგრამ საქმე ის არის, რომ გაცნობიერება უნდა შეგეძლოს. მართალი კაცის მდგომარეობა იცით რა არის? როგორც კი დაეცემა, მაშინვე ფეხზე წამოდგომის სურვილი რო აქვს, რომ აცნობიერებს თავის დაცემულ მდგომარეობას და ამბობს, რომ უნდა ავდგე. ეს არის მართალი კაცი და არა ის, ვისაც გონია, რომ არასდროს არაფერი შეშლია. და შეიძლება გარეგნულად მართლაც ასე იყოს, რომ მართლაც არასდროს არაფერი შეშლია, მაგრამ ნაკლებსავარაუდოა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მისი სიმართლე
მან დაამტკიცოს მაშინ ღვთის წინაშე. და ჩვენი სიმართლე ჩვენ უნდა ვაღიაროთ აქ და ვთქვათ, რომ ვარ ამ მდგომარეობაში და მინდა წამოდგომა. ვარ დაცემულობაში და უნდა წამოვდგე ფეხზე, იმიტომ რომ სხვანაირად არ არის ჩემი საშველი, სხვანაირად ჩემი ურთიერთობა ქრისტესთან შეუძლებელია. და არა ის, რომ სხვას ვასწავლიდე, როგორ იცხოვროს. არამედ საკუთარი თავისთვისაც ვერ მისწავლებია, როგორ მოვიქცე, როგორ წამოვდგე დაცემული და როგორ დაუბრუნდე იმ წიაღს, რომელ წიაღშიც არის შესაძლებელი ზეციური მოქალაქეობის წევრობა. ამინ. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ ქრისტე ღმერთი.